ვიტანი არასდროს აზრიერდა უკან კიდე ყოველისანი დარიბოლოს გოვიტას კლიპში ვერ დამბოკაცინათ ხაზი გონება მაგული და ჯარი ბოზების ასმენის მეტი აქ ანალიზის თემას აწყობდა ხოლმე მხედავ ეს არის აღმოსავლეთის მხარე თბილისის სულა ხურებს ახლებს შავი ფერიცად ეს არა ვერ გაახუნის ამიტომ ცოტა ფრთხილად თუ უძლებ სიტყვა ფრაზა აზრის ახლა აზმა მორიგი შედეგი და ბადა არის ფრონდიარ მასტერ კლას ვანახებ თამში და დრაკნის დუხ სიტყვა ფიტკუს სადვარტი გვერგებენ ვინ ვარ თუ ჩინარები ვარ ვეცი რაღაცინად განზე გადაგი თამაში გულოთები წახიდან იხსნა ჩემი ბაძავდი ცტილს შემოგონის შემოგონის ვენი ფიქრების დონე და ბლასერო თქვენზე გადავს მასა ჩვენ კი პარტო ფიქრების გზაბოქს კიდე დონე შულს მაგრამ მაგა თქვენი აზრების ლაბირინთი და ყოველ და განახეთ საფაროს ნაცად ვერნელი ხეერების და თავდა ხანა მაგა გონება ბლაუშავში და მეტი სისტრა ფუნდი ხო სიტყვების ის მჩება ხო ჩვენ უსმენ ქართულერე ხო ჩვენ ბალთა ხავნა ბიჭებს ხო ხედავ ის რა უნდა გული სამასამში დარწმას უძლებს და ერმოზები იმდენი გადაბიტა ხარაზოს აზრია და უკარგი და ყოფილი სანტრები ბოლოს გავიტაც ფიქრში ვერ დაგვიბლოკეს სინათლე ხაზი გონება მახვილით გადავჭერდი ბოზების აზრი მეტის მეტი გვაქვს აქ ანალიზის თემას აწყობდა ხო ჩვენ ვხედავთ ეს არის აღმოსავლეთის ხარ თბილისის ურახურებს ახლებს შავი ფერისად ეს მაგრამ ვერ გაახურს ამიტომ ცოტა ფრთხილად თუ უძლებს სიტყვა ფრაზა აზრის ახლა აზმა მორიგი შედეგი და ბადა არის ფრონდიარ მასტერ კლას ვანახებს თან და დრაკნის დუქს სიტყვა ფიტკუს სადვარტი გვერიგებენ ვინ ვარ თუ ჩინარები ვარ მეტი რაღაცინად განზე გადაკეთ თამაში ცოტა უაღრევით საკიდან იღებს არა ჩვენ ბარდაჭის სტილს უკვე მოგონილს უკვე მოგონილს თქვენი ფრების და ეტაპლა ასე რომ თქვენ გადააქვს მასაჯვეთი მარტო ფრების გზაგო ფიდო დონე შოუს მაგრამ აღარ თქვენი აზრები ფლაპინს და ყოველ და განაცხადოს საფაროს ნაცვლად ბნელი ფერების დამთავრდა ხანა მაგრამ გონება კლაუშავში დარჩა ნახე ხო